მინდოდა ისეთი სიტყვები მეპოვნა, სათქმელი შენამდე მარტივად საფრენი. უმციკლო ამბორი ზმანება მეხატა ფუნჯებს დაეკარგა ტილოზე საზღურები. მანძილი სიზუსტე წამიდან წუთამდე გულს გაყვა უტიფარ ვნებები სიუხვე. საყურეს ვერცხლისფერს ნიავად შეგაბამ საგინძეს გულდასმით გულთანვე გიხატავ. შენ დარად მეწვიმად საღებავ შევზილავ და მთვარეს გაგაყოლებ ტილოზე შუქჩრდილად. კიბის საფეხურებს გაშლილ სისკიდემდე კრთალად ამჩნევია შენი ნაფეხური. პალიტრა არეული, ფერებში გახვეული. მოლბერტზე დავიტოვე მე შენი ორეული. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ რუსთაველის ეროვნული თეატრის მსახიობი, ჩვენი მეგობარი ლევან ხუნცია. მადლობა ლევან. მადლობა თქვენ.